كارمستويسا شيشين أرتشنبيم دينار ليا خويسميم دبارت أريتوريا زد. أول مونيتورينغيز قدم قبل مجهوب ما أتصل ميرت ساوكونيس بازار شيم تيمك أدربي قدايقهم. سنة بيرو زولشي بازريس موفج ريبي بلاسماسيس نارتشنبس. أوليتيلينيس تلوب نبسادا بوتلبس أسوي شيره وناغاوستا ძიმე მეტალის ნარჩენებს ყრიან. ფაქტი სამსახველი ვიდეო კადრებით ევე მონიტორინგის ობიექტივში გასულ კვირასაც მოხდა, თუმცა არც მაშინ და არც ახლა ტერიტორია არავის დაუსუფთავებია. გარემოს დაბინძურების საკითხით ახლა გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტი დაინტერესდა, სადაც განმარტავენ, რომ მოკვლევას ჩაატარებენ და კანონის შესაბამისად იმოქმედებენ. მომხდარს გამოეხმაურა 21 საუკუნის ბაზრის დირექტორიც, რომელმაც ევე მონიტორინგის კამერასთან პირობა დადო და თქვა, რომ ტერიტორია არაუგვიანეს სამ დღეში დასუფთავდება. სამართლებრივად მოყვებით, რაც ბელო ეს დანაშაული არის, რაც არის. რეაგირება მოხდება ამის შემდეგ, აქტის შედგენის შემდეგ. უნდა დავველოდოთ მე. ჩვენ დავაფიქსირებთ. მე შეიძლება უკვე მე მიმართულოთ. რაღაცა პრობლემები შეიქმნეს ამ ბაზარს, ეს დიდი ხანია ცნობილია. მარტო თქვენ არ ახართ ამით დაინტერესებული, სხვებიც არიან დაინტერესებულები და კიდევ მეორებ, რომ ეხლა დინარის უ შემოვაკე ნაგავი, ეს არის შემოყარილი ნაგავი, ბატონობის არის, არის დახრილი ნაგავი. შეგვიძლია ადგილზე მივიდეთ და იქ ნახოთ კიდევ ერთხელ გეუბნებით. ვიცი ეხლა მე კიდევ გამოსულა, მისულა რა აზრი აქვს ჩემთან. მე ზეპირატვით ის უფთავე ბაზარში იყო იდეალური, ყოველთვის ვერ იქნება ხა თავისთავად, მაგრამ გეუბნებით, გაძლევთ პირობას 2-3 დღეში, აი 2-3 დღეში მომეცით. რაც ხან მართლა არის დინარის დინარი დაანაგვიანა, მაგრამ შეიძლება ჩვენემაც არ დააკლეს, არ უარყოფ მაგას, 2-3 დღეში მან იდეალური სიცოცხლე იქნება.